14 ივლისს ფესტივალი არტგენი 2024 სტარტს რეგიონული ტურნეთი აიღებს. პირველი რეგიონული ტურნე ზესტაფონში, სოფელ ცხრაწყაროში, ვარინკა მაჭავარიანი წერეთლის სახელობის თეატრონზე გამართება. ფესტივალი ცხრაწყაროს ამფითეატრში 7 საათიდან დაიწყება. მოეწყობა ქართული ღვინისა და კულინარიის კუთხეები, მრავალფეროვანი დასასვენებელი ცირცეები, გამოფენა გაყიდვა, ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი. დასკვნით კონცერტს ბენდი ჩვენებურები, გაგაფრანი და რეგიონი გამართავენ. ფესტივალის რეგიონული ტურნე 3 აგვისტოს დმანისის მუნიციპალიტეტში პანტიანის ტბაზე რეგიონისა და შერეკილების კონცერტით დასრულდება. არტგენი 2024-ის რეგიონული ტურნეს მხარდამჭერები არიან ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერია, დმანისის მერია და საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო. არტგენის ფესტივალი საქართველოში 21-ედ იმართება.